რა თქმა უნდა, ჩვენ ყველას უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენ ვართ ვიძულებულები, რომ შევინარჩუნოთ გარკვეული სახის შეზღუდვები, მაგალითად გარკვეული ეკონომიკური საქმიანობების, მაგალითად სამოქალაქო და მუნიციპალური ტრანსპორტის გადაადგილების, მაგალითად სპორტული და კულტურული ღონისძიებების, მაგალითად საზღვრებზე კონტროლის. ეს განცხადება მთავრობის მეთაურმა დღეს გააკეთა. საზოგადოებრივ ტრანსპორტზე გაგრძელებული შეზღუდვა ყველაზე მტკივნეულია მგზავრებისთვის და მძღოლებისთვის. თემურ ტალახაძე ერთ-ერთია, ვინც პანდემიის დროს სახლში უმუშევარი დარჩა. 40 წლის განმავლობაში ბორჯომი თბილისის რეისზე მუშაობდა, თუმცა უკვე ორი თვეა სამარშრუტო ტაქსის სახლის ეზოში ჰყავს გაჩერებული. აგერაკ ბირკა 17 მარტი 2020 წელი დაზიდექსი რომ გავაკეთე თბილისში და წამოვედი, იმის შემდეგ მანქანა აღარ გამიძრევი. ვარ თუმშავრე. პირველი კი ოჯახის პრობლემა. ბანკში ფული გადასახდელი მქონდა, რისი გადავიხადო. აბა, პრობლემების მეტი არა. სიკეთე რა მომიტან, პრობლემა, სულაფერი პრობლემა. იმ შემთხვევაში თუ რეგულაციები დაწესდა და მგზავრების რაოდენობა შემცირდა, არ გამორიცხავენ ბილეთის საფასურის მატებას. ბილეთის მგზავრობას ფასი მეემატება. ყოველ მიზეზ გარეშე მეემატება. იმდომა, ადეგას პუტიუგის ფულს ვხდით. ავტოსადგურსა ბორჯომსა 10% უთოთ. თბილისის ავტოსადგურსა 20% უთოთ. იან გარეშეთ ეხლა, როდის ისხნები და როდის ისხნები და არ ვიცით, არ ვიცით. აბა რა უთხრა, ველოდები ტელევიზორს, რას გამოაცხადებს და... უმუშევრად დარჩა როგორც შეპესე ბორჯომის კეთილმოწყობის სამსახურის ადმინისტრაცია, ასევე მძღოლები. ჯამში 60-მდე ადამიანი, აცხადებს სამსახურის დირექტორი გელა მიქელაძე. იმ შემთხვევაში თუ 20 ადგილიან სამარშრუტო ტაქსიში მგზავრების რაოდენობა შემცირდა, მიქელაძეც არ გამორიცხავს, რომ მოხდეს ბილეთის საფასურის გაზრდა. როდის განაახლებენ მუშაობას და როგორი რეგულაციებით, მათთვისაც უცნობია. შევრა დავჩი ძი არის ჩვენი საძარო 100% არის სახელმწიფო წერით მაგრამ არ საკუთარ შემოსავლის ამ ეტაპზე ესეც მდგომარეობა ჯერჯერობით მოძრაობა არ არის გახსნილი მეგობრებით საურობის გადაწყვეტილებას როგორც კი გაიშვებენ როგორც კი დაგვთავენება შეიძლება ერთად გაუშვან შეიძლება ჯერ ისევ საზოგადოებრივი ტრანსპორტი გაუშვან და მერე ამ დრომდე არც ის არის ცნობილი, როდის განაახლებს მუშაობას ადგილობრივი საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ბორჯომის მერია რეკომენდაციებს მთავრობიდან ელის. რასახის რეგულაციებით შეძლებენ მუშაობის დაწყებას ბორჯომში 50 კერძო სამარშრუტო ტაქსი და 11 მუნიციპალური ტრანსპორტი. ცენტრალური ხელისუფლების მხრიდან სავარაუდოდ მომდევნო კვირაში გაირკვევა.